Zala simravleșia, cartul iosneba, am urcevăl smimărta, s-o poziție spasiu robista, mesame sectoris nacilis, politicuri activ robis ponze, martuele gundi radicale bizgan destabilizații, schidevert mctelu baselis, tam hardam certa, gansak utrebuli activ robis mnișnelu basusuam schas. S-o poberizia pirda pireterși. Arceunebam de randenime saati ta adre kartuli otsnebis politikuri liderebi amumrchevelse ubnebian rom opozitsiis mier 2020 tslis scenaris ganmeoreba mzadeba. Amitomats sakhelisuflebo partias miachnia rom khval gansakutrebit da printsipulad mnishnelovania elektoratis magali aktioba. Khelisuflebis zarmomadgenlebis ganchadebit arceunebshi kartuli otsnebis gamarjoba kveqnis mshvidobiani da stabiluri ganvitarebis gzis mkhardajeras nishnos. Სახელისუფლებო პარტია ამბობს, რომ ერთ მხარეს არის ძალა, რომელსაც ქვეყანაში არეულობა უნდა, მეორე მხარეს კი პოლიტიკური გუნდი, რომლის მიზანიც ქვეყანაში მშვიდობა და ქვეყნის ევროპული მომავალია. დღეს პირველმა კანონმდებელმა მადლობა გადაუხადა იმ ასობით ათას მოქალაქეს, რომლებიც ორი დღის წინ დედაქალაქის მთავარ გამზირსა და მთავარ მოედანზე შეიკრიბნენ. Მინდა მადლობა გადაუხადა ყველას, ვინც 23 ოქტომბერს აქციაზე იმყოფებოდა, ყველამ დაინახა ის ასობით ათასი მოქალაქე, მშობლები, შვილები, ექიმები, საჯარო მოხელეები, ყველა ვინც ვისაც გული შესტკივა საქართველოსთვის, ეს არის საქართველოს რეალური სახე, ეს არის ის ღირსეული საქართველო, რომელიც 26 ოქტომბერს გამარჯვებით დააგვირგვინებს ამ საარჩევნო კამპანიას. Მინდა მადლობა გადაუხადო ყველას და ყველას მოუწოდო 26 ოქტომბერს ქუძე კაცი იმისთვის, რომ საბოლოოდ დავაგვირგვინოთ გამარჯვებით ეს საარჩევნო მარათონი. მზადდება 2020 წლის სცენარის გამეორება და ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ ხვალ უკვე ყველა მოვიდეს არჩევნებზე და უთხრას ამ ღალატის სცენარს უარი. Თავარი ძალა ჩვენი არის სიმრავლეში, რომ ყველა უნდა მოვიდეს, ხარი დაუჭიროს ქართულ ოცნებას და ამით ხარი დაუჭიროს იმ მშვიდობიან განვითარებას, რომელიც ჩვენ უზრუნველყავით და მიუხედავად იმისა, რომ ოპოზიცია არასამთავრობო ორგანიზაციების ნაწილი და ზოგიერთი უცხოელი გვექაჩებოდა ჩვენ ქვეყნის ნგრევისკენ, ერთი სანტიმეტრი არ დავთმეთ ამ მხრივ. ქართველმა ხალხმა გვითხრა თავისი სათქმელი. Ჩვენ თავისი სათქმელი უთხრა სხვა თანამოქალაქეებს და რაც თავარია, ასევე თავის სათქმელი უთხრა ყველას გარეთ, თუ სადგას საქართველო. Შეუძლებელია საქართველო იდგას იმათ მხარეს, ვინც ეკლესიას აგინებს, ვინც პატრიარქს აგინებს, ვინც ხატებს შეურაცხყოფს და ამის ნორმალიზება უნდა. Და ეს არის კოლექტიური რადიკალური ოპოზიცია, რომელიც ამ პლატფორმაზე დგას. Შეუძლებელია ქართველი ხალხი იდგას იმათ მხარეს, ვინც საქართველოს მიეკაჩება რუსეთთან დაპირისპირებისკენ და ამით დაანგრევა უნდა ჩვენი ქვეყნის, იმიტომ რომ უცხოელს ასიამოვნოს. Მომზადებით გამარჯვებისთვის ეს არ იქნება მხოლოდ ჩვენი გამარჯვება. ქართული ოცნების ეს იქნება სრული და საქართველოს გამარჯვება, ჩვენი ქვეყნის მოქალაქეების გამარჯვება. Ერთ მხარეს ჩვენ გვყავს რადიკალური დაჯგუფება, გაერთიანება ამ რადიკალებისა, რომლებიც არიან უსამშობლო ადამიანები, ჩვეულებრივი აგენტურა არის, რომელშიც წლების განმავლობაში ასეული მილიონობით დოლარი იხარჯებოდა, რომ ეს აგენტურა გამაგრებულიყო და ისინი დღესაც მზად არიან ქვეყნის წინააღმდეგ შეასრულონ ნებისმიერი დავალება. მეორე მხარეს ჩვენ გვაქვს მშვიდობა, ჩვენ გვაქვს განვითარება, კეთილდღეობა და ღირსეული ევროპული მომავალი. Agenturul partiei, premierobis candidati Arkavs, delegatobis candidatebi Arkavs, imdenat gamarginalebuli opozițiuri spectria, hmavisunda mises opozițiuri mamomcheulma, amisit hmatski utrdebat, ebrauchebian Europul narativ smagram, Romelia escola ze Europuli partia opozițiași, tavisasacilo dromargai hadon, amasacveram boben, amavedros se europeli pensionerebis zarcuiski de opro maștaburiske misagmucena ze imeoreben sazepiro mesics, romeseț rusul isakmia, mokdet, davalebuli mesicebi caecerat. Cine sa parlamentul arcevnebzi amomrchevel satqobdnen rom khelisuflebam 2% gaaqalba. Bolos ki tviton aghmochnen paraleluri datulis monatsaebis gamqalbeblebi. Khval ki rodesats tavisi samshoblosvis khudze katsi gamova da sakartvelom shvidobas ghirsebas ketildgheobas da kholod amgzit evropisken svlas aerchevs, zalyan saintereso ra unda utkhran amomrchevels. Elektronul arcevnebshi 20 tu 25% gaguiqalbeso tu 30%.
Mașase principul arceunebam de tormeti saati dar ceahual Sakartvelo me-11 moțovis parlament sarcheos pirolat Sakartvelos istoriashi saparlamento arceunebis srulad proporțiuli sistemi chatardeba is ki nishnavs rom 150-ve mandati im partiebze gadanatsildeba romlebits 5%-ian bariers gadalakhaven kartuli otsneba damjerebeli gamarjobistvis emzadeba. Matlubas Sopoberidzes.